გურიის მაგალითზე რო ვთქვა, ძალიან ბევრი პრობლემა არის, ეს სოციალური, ეკონომიკური, ინფრასტრუქტურული, აი ესეთ საბაზისო ინფრასტრუქტურული პრობლემებია სოფლებში, როგორიც არის მაგალითად შიდა გზები. აი ზოგიერთ უბანში მაგალითად სასწრაფო დახმარების მანქანა შესაძლოა ვერ მივიდეს შიდა გზების არარსებობის გამო. დაუშვათ წყალმომარაგება, ეხლა უზურგეთს მაგალითად, რომელიც არის რეგიონის ყველაზე დიდი მთავარი ქალაქი, არა აქვს 24 საათიანი წყალმომარაგება, არა აქვს კანალიზაცია. არის სკოლები, ბაღები, საექიმო პუნქტები არის ძალიან სავალალო მდგომარეობაში. და ეხლა რასაკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება, ხო, გაჩნდება კითხვა, როცა ესეთი მნიშვნელოვანი პრობლემებია. ერთი მხრივ ეს პრობლემები მიტოვებულია, განსაკუთრებით მაგალითად მაღალმთიან სოფლებში, მდინარის ხეობებში, სადაც თქვა წყალუხვი მდინარეებია, აქ ხელისუფლება გადაჯაჭვულია რაღაც ფინანსურ ჯგუფებთან, კონკრეტულ კომპანიებთან და ეს ინფრასტრუქტურული პრობლემები გამოყენებულია ვაჭრობაში უპირატესობისთვის, რათა მოსახლეობა დათანხმდეს რაღაც მსხვილ პროექტებს, მაგალითად ჰესებს და სხვა ასეთ პროექტებს. სხვა შემთხვევაში, სადაც ხელისუფლება რაღაც გარკვეულ პროექტებს ახორციელებს, ამათი შერჩევა ხდება არა მოსახლეობის საჭიროების მიხედვით, არა დაუშვათ აიმე ეკონომიკური, სოციალური დასაბუთების მიხედვით, არამედ იმ ლოგიკით, რომ საბოლოო ჯამში მათის ბიუჯეტი და ეხლა ოზურგეთის ბიუჯეტი, რო ვთქვათ მაგალითად, არ არის ძალიან მცირე და ძალიან ბევრი მუნიციპალიტის ბიუჯეტს აღემატება კიდეც. თუმცა ეს შერჩევა პროექტების, რაც ახსენე, ხდება იმ ლოგიკით, რომ საბოლოო ჯამში ეს ფინანსები მივიდეს იმ კომპანიებთან, იმ შემსრულებლებთან, რომლებიც დაკავშირებული არიან ხელისუფლებასთან, მათ მიიღონ ფინანსური სარგებელი, ან ეს თანხები დაბრუნდეს პარტიის ყულაბაში, ასე ვთქვათ. და საბოლოო ჯამში ეს რაღაც მძიმე პრობლემები წლების განმავლობაში რჩება ერთი და იგივე. რაც ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ხელისუფლებას ხელსაც აძლევს, იმიტომ რომ იწვევს კიდე ერთ პრობლემას, რაც უფრო მნიშვნელოვანი და მასშტაბურია ჩემი აზრით, ეს არის მიგრაცია. ხალხი, რომელიც ამას უყურებს, ამას ყველაფერს ხედავს, არის განწყობილი უიმედოდ, ნიჰილისტურად და ტოვებს ამ ქვეყანას. ჩვენ ეს განსაკუთრებით მკაფიოდ ჩემთვის მაგალითად გამოჩნდა რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის შემდეგ, როცა ხელისუფლებამ დაიწყო აშკარად რუსული პოზიციების დაკავება. და ჩანს, რომ ხელისუფლებას არაწყობს აქ რაღაც ძლიერი წელგამართული მოქალაქის არსებობა. და ამ მიგრაციას რო დაუბრუნდეთ, ბოლო წლებში ძალიან გაძლიერებულია ხო ოზურგეთიდან, მე მუდმივად მესმის იმ შემთხვევების შესახებ, რომ აი ბავშვი ერთი ადამიანი წავიდა, მიდიან პოლონეთში, საფრანგეთში, იტალიაში, სხვა ქვეყნებში, მიდის ისეთი ხალხი, რომ მათ შორის, რომელსაც რაღაც მცირე შემოსავალი აქვს, ან დასაქმებულია, ან ფიდდასაქმებულია, რაღაც სეზონური შემოსავალი აქვს, რაღაც შემოსავალი აქვს. მიდის ისეთი ხალხი, რომელიც პოტენციურად შეიძლება იყოს ეკონომიკურად აქტიური ამ ქვეყანაში, პოლიტიკურად აქტიური, რაღაც შეიძლება იყოს აქტიური მოქალაქე. ეს ხალხი მიდის სწორედ არამხოლოდ ეკონომიკური და დაუშვათ სოციალური ფონის გამო. მიდის ზუსტად ამ იმედგაცრუების გამო, უიმედობის, უპერსპექტივობის განცდის გამო. რასაც რაც ზემოთ აღწერე, აი ეს ყველაფერი იწვევს რა ხელისუფლების ასეთი ქმედებები. და მგონია, რომ ეს სწორედ რო ხელს აძლევს ხელისუფლებას, რომელიც პრინციპში ამ ქვეყნის რეალურმა მართველმა ივანიშვილმა გამოგვიცხადა კიდეც წლების წინ, რომ ამ ქვეყანაში ვერ დასაქმდებით და სხვა გამონდა წახვიდეთ და იქ უნდა ეძიოთ სამუშაო, და ესეც ხდება რეალურად. გურია იცლება, ოზურგეთიც იცლება და რეალურად აი ეს არსებული ფონი, არსებული პრობლემები ზუსტად ხალხს ტოვებს დაჩაგრულ მოწყვლად მდგომარეობაში, რაც აწყობს ხელისუფლებას ზუსტად იმისთვის, რომ არ არსებობდეს ისეთი რაღაც მოქალაქეთა ფენა, რომელსაც შეუძლია რაღაცაზე განსხვავებული აზრის დაფიქსირება, რომელსაც შეუძლია რაღაც პროტესტის დაფიქსირება. და ზუსტად რაც ვთქვი, ეს მიგრაცია არა ზუსტად ყველაზე ის, ვინც შეიძლება იყოს აქტიური, ის, ვინც შეიძლება იყოს რაღაცის განპროტესტებელი, ის, ვისაც შეიძლება რაღაც მეტი პრეტენზია ქონდეს ხელისუფლების მიმართ, სწორედ ეს ადამიანები, ასეთი ადამიანები ტოვებენ ქვეყანას. და შედაგად ბუნებრივია, რომ ეხა პროტესტი მარტო დიდ ქალაქებში ხდება, სადაც მეტნაკლებად რაღაც ეკონომიკური აქტივობა არის და სადაც მოქალაქეები უფრო წელში გამართულად და ძლიერად გრძნობენ თავს, ვიდრე დაუშვათ ისეთ ღარიბ რეგიონებში, როგორიც გურია. ჩვენ რა შეიძლება რომ გავაკეთოთ? ჩვენ შეიძლება რომ ანუ ამაში ჩემი აზრით ხელი არ უნდა შევუწყოთ, ვისაც ოდნავ რაღაც თუნდაც მინიმალური რესურსი გაგვაჩნია ამისთვის, რაღაც უნდა დავრჩეთ, უნდა ვიმუშაოთ, უნდა ვიშრომოთ აქ. რომ ამის საშუალება არ მივცით.